Ევროკავშირის ხარდაჭერით კიდევ ერთი პროექტი დაინერგება ადგილობრივ თვითმმართველობებში ელექტრონული მმართველობის შესახებ. პროექტ სახელმწიფო სერვისის განვითარების სააგენტო ახორციელებს. ელექტრონული სისტემის დანიშნულება მუნიციპალიტეტის საქმის წარმოებასთან დაკავშირებული მონაცემთა ბაზის შექმნა, ბაზებიდან ინფორმაციის ელექტრონულად მოპოვება, ასევე დოკუმენტების ელექტრონული მართვის შესაძლებლობა და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები იქნება. სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარის ლევან სამადაშვილის განცხადებით, პროექტი მუნიციპალიტეტის მუშაობის დროს რესურსს დაზოგავს და მოქალაქეების მომსახურების პროცესს გააუმჯობესებს. ტესტურ რეჟიმში ამ პროგრამას დავნერგავთ სექტემბრიდან და უკვე მომავალი წლის იანვრიდან ვსურს, რომ სრულად ამოქმედეს და უკვე მოქალაქეებმა შეიგრძნონ, ასე ვთქვათ, რამდენად მარტივად შეიძლება იმ მომსახურებების მიღება, რისთვისაც დღეს ისინი ძალიან ბევრს წვალობენ. თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის გარეშე თვითმმართველობის განხორციელება არის ძალიან გართულებული და ყოველთვის პრობლემატური იქნება. და ეს პროექტი, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ საზოგადოებრივი მომსახურების მიწოდების საკითხები ელექტრონულ ფორმატში გადავიდეს და ფაქტიკულად ეს ნიშნავს იმას, რომ თვითმმართველობასთან კი არ მოკავშირეს მოქალაქეები, არამედ თვითმმართველობა მიდის მოქალაქეებთან. ერთიორად გაგვიადვილებს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს მუშაობას, რაც პირველ რიგში ალბათ ჩვენი მუშაობის ეფექტურობაზე აისახება. ეს არის პირველ რიგში დოკუმენტ ბრუნვის შემცირება, გამარტივება, რადგან ძირითადად ელექტრონულ ფორმატში წარიმართება. დაიზოგება როგორც ადამიანური რესურსები, ადმინისტრაციული რესურსები, ასევე სამუშაო დრო.